იცნობს თუ არა თელავის მოსახლეობა კახეთის გუბერნატორს, მუნიციპალიტეტის გამგებელს ან საკრებულოს თავმჯდომარეს? ამ კითხვით ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა ადგილობრივებს მიმართა. გამოკითხვის შედეგად გაირკვა, რომ მათმა უმრავლესობამ აღნიშნული თანამდებობის პირების ვინაობა არ იცის. თელაველების ერთი ნაწილი მიზეზად იმ ფაქტს ასახელებს, რომ ჯერ მათთან შეხვედრის საჭიროება არ ჰქონია. გუბერნატორი ვიცი, შიოლაშვილი. და რა ვიცი, როგორც ვიცი, ძალიან კარგი პიროვნებაა. და გამგებელი თუ იცით? გამგებელი არა. საკრებულოს თავმჯდომარე? არა, არ ვიცი. არ ვიცი. აი ესე განცხადება რომ შევიტანო. მეტრეველი. გივი მეტრეველი. ვაიმე აღარ მახსოვს, ნამდვილად ჩემი მეხსიერების პატრულს არ მახსოვს. თელავის გამგებელი გია მეტრეველი. ვაიმე გუბერნატორიც ვიცოდი და ამ წუთში დამავიწყდა. გამგებელი მე მგონი მეტრეველია. ხო და ის გუბერნატორი ნამდვილად არ ვიცი. მე არ ვიცი. რა ვიცი, ეს ყელია ვიღაცა და არ ვიცი ვინ არის. რა ვიცი, არც ყურადღებას არავინ გვაქცევს, არც დამჭირვებია და ასენიშვილის არ ვიცი რა.